Nodar dumbatse. Me bebia iliko da ilariumi. Inscenirebuli fragmentebi. Monatsileoben. Zaza Lebanidze, Levan Berikashvili, Surab Tsinskiladze, Lasha Ambidze, Andrija Vacheridze, Kaha Gogidze, Soso Khaindrava, Nino Menteshashvili, Saba Aslamazishvili, Paada Babluani, Georgi Mikadze, Pachi Varishvili, Lado Vashakidze. Режисори Зураб Канделаки. Хмис режисори Пако Хвичия. Музикалдури гамформебели Давид Синцадзе. ჩემი სოფელი, ყველაზე ლამაზი და მხიარული სოფელია გურიაში. მე იგი ყველა სოფელზე უფრო მიყვარს ამ ქვეყნად. რადგან არ შეიძლება სხვაგან იყოს სოფელი, რომელშიც ცხოვრობდე მე. ჩემი ბებია, ილარიონი, ილიკო და ჩემი ძაღლი მურადა. ბებია ჩემი ბრძენი ქალია. ის მუდამ ასე მეუბნება. ბებია, ისწავლე. ისწავლე შესაძლებელი შენ თორე დარჩები უსწავლელი. რუსული სწავლად რა უნდა ბიჭო, მთელი რუსეთი რუსულად ლაპარაკობს. შენ რა ღმერთი გიწყდება, დედა, დედა. ვინ იყო ჩვენს ოჯახში შენს მეტი რუსული რომ არიცოდა? ვინ იყო? საწყალმა ბაბუაჟენმა 7 წელი იცხოვრა რუსეთში და რო ჩამევიდა მაგისთანა რუსული ფოსტის რაჩანიკმა ივანე რუსმაც არიცოდა. აბა ალი ძალი დიმი დიმი ძალი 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 ვამდე ილიკო ცალთვალა და ილარიონი მას ბარუციანს ეძახის. ილარიონს დიდი ცხვირი აქვს და ილიკო მას ილარიონა ცხვირას ეძახის. ორივენი ხშირად მსჯელობენ პოლიტიკაზე და ორივეს ძალიან უყვარვარ. ამეთ არის ეშმაკია ინგლისი. შემოილიკო. ამერიკას ეუბნება. მე მე მეხმარე და საბჭოთა კავშირის დაანებე თავიო. შემოილარიონ, თურქეთის პოლიტიკა რაღაც არ მომწონს. რამის? იაპონია რას უჩივა? იაპონია რა? გერმანია უჩივა, დეიწყე, რას უყურებოდა? იაპონია ეუნება, რომ დაგდებულ ხარ ბაქანე მოსკოვთან და ფეხს არ იცვლი. რომ დევიწყო? მე საწევიდეო. მე ჩვეულებრივ სოფლელი ბიჭი ვარ. წიგნების ჩანთაში ხილი, შურდული და ფიშტო მიწვია. ჩემი ძაღლი მურადა სულთან დამყვება. დუღება ჩემო მურადე იჭირე კურდღელი ჰამ ჰამ ნარარარინ დამ დარარარ დარერარირერი ჰეი ნარავონე ნარ ნარარა ჰამ ჰამ. რადგან სულთან დავყვები, სოფელში სულ ძაღლიანს ეძახიან. ო სოფელში სულ ძაღლიანს მეძახია, სკოლაში ყალთაბაც, ხოლო ბებია კუდიანს მეძახის. ჩემი ნამდვილი სახელი ზურიკო. როდესაც ბებიას ვაბრაზებ, იმ ღამით საწნახელში მძინავს. როდესაც ურიგდები, ერთად გძინავს. დღისით ბებიამ წყევლის და ზურგს უკან ამოფარებული წკეპლით მეპარება. ღამით ფეხებს მბანს და დაძინებულს მკერდზე მკოცნის. შენი ბებია გენა ძვალო, შენი ბებია გენა, ნენა, ნენა, ნენა. Monia inanasavo nani inanasavo avadirini ai nadiroba zuriga o zuriga
სადა შენი ცუნგალი ძაღლი ბურადა? რა ვიცი. შიდო ბავადა, შიდო ბატანტასა ვადა. გამარჯობა ბურადა შენი. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. რაო, ებროსინა, რა მინდაო, ა? რა ვიცი, იმ ოჯახაშენებულს ისე ღია ადგილას დაუდგამ საქათმერომ სულმა წამძლია. მაგრამ ხთა ჯოხი? კი, ფეხი მეტკინა. უეშინია, ძაღლი კოჭლობით არ მოგდაა. არც ისე არ მტკენია. ეფროსინეს რომ ეგონა? ცხვირზე რა მოვიდა ზურიგელა? გუშინ ჭადიარეკა კეციდან ღადარში ეკრა ცხვირი და დეეფუფკა. აბა მართლა ბურადა? ბებიელას გამომცხვარი მჭადიც გემრიელია ვოდა ენილა ვოდა ენილა ვოდა. ეჰ, ცოტა ვიჩქარე თორემ მასეთი მჭადი ამირეკია კეციდან? ძაღლი კი არა, ოქრო ხარ, ოქრო. ეგერა ეს ზაღლიანი ამხელა მუტრუკია და მაინც ბებიამისის სარჩენია. შენ კი შენი თირჩენ უკვე დავს. ოღონდ ქურდობა არ ვარგა. პატიოსანი შრომით ნაშოვ ნუკმაზე გემრიელია ფერი არა. გეყურება? როგორ არ მეყურება? მაგრამ ყველა იპარავს და მე რა, мама აბრამის ბატკანი ხომ არ ვარ? ბოლოს და ბოლოს ზაღლი ვარ. წადი ახლა დაწექი შენ ადგილას. ფეხი არ მოიცოლო სახლიდან, თორე მოკლავ ცემით. შენ мама ზაღლო შენ. ნუ ილანძღები. წევი და დავწევი, დავწევი და დავწევი, დავწევი და დევი ძინევრანი ნელოვრანი ნავადა. ზურიგა. ო. ესი გავი გაღობა კოლექტივის ხანებში. სოიოს ფოთოლი სულ შეჯმულია. კურდღლის კვალიც ნახე. არ იქნებოდა ურიგო გაგვიარა ხვალ ალიონზე. შენ მაშინაც წამიყვანე კურდღლის კვალის მაგივრად კიდე თხის კვალი აღმოჩნდა. ახლა ნამდვილად კურდღლისაა ბიჭო. დაამზადე თოფი და ეს შენი მურადაც წამოადრიეთან. ეგება გამოგვადგენს რამეში? კარგი ილარიონ, კარგი. დილით ადრე მე ილარიონი და მურადა დაცვარო წელამდე ბალახს მივარღვევთით. წინ მიდიოდა ილარიონი, უკან მე, სულ უკან თავიდან ფეხებამდე გალუმპული ხოზიკით გაწეპილი მურადა მოფრატუნობდა. ზაღლიც ასეთი უნდა. მაგ შეჩვენებულს კურდღლები ხომ არ გონი ვარ კვალში რომ მომდენ? უთხარი რა ვარდე წინ? გაი ძაღლო წინ. ადმეთ. ვა. ეიღა მურადა, ეიღა მურადა. ეიღა. ეიღა. ჩვენც ხომ არ დაგვესვენა ზურიგელა და გვეჭალა რავე? დავისვენოთ. ვეც ეჩან დავისვენოთ. ა, ეიღა. ეს ოხ. დადგი ახან აი, დადგი. ვეგე, ვოთლია ვეგე. აჰა, ბატონო. იჰ. ის ნუაცკლაპუნე პილარიო. ყორე, გეიგონებენ კურთხლები და დაფთხებია. დიდაცინი შენ. შე. კურთხლის მეტი რა არის, როგორ მოძებნა უნდა? ამის ხეი დაგისხა. ა ბატონო. ერთი სახარება შეგვეციოს სურიგელა. შეგვეციოს ილარიონ, შეგვეციოს. დააყოლე რა, მეტყვი დაგახჩოს ბიჭო. უჰ, რას დამახჩოს? რახია, რახი. რახი ბებია შენი ზარაღია. ა ბატონო. ამის ხეი. მოდი, მოდი. ორი სახარება შეგვეციოს. ორი სახარება შეგვეციოს. უჰ, პირდაპირ ჭაჭას ურტყავს. ჭაჭისა და აბა რას იზამს? დაიღე, დაიღეს. ეს არის შავი გადაიღე. სამი სახარება შეგვეციოს. სამი სახარება შეგვეციოს, ბატონო. აუ, ლა. ოღონდ. აჰა, ილარიონ. ჩემი მოწიე, სტამბულისა. ო. ვეცი. სტამბული. რაჯობია სტამბული. გამომივიდა ილარიონ. ილარიონ ბიძია. არი ხა მურადა წყალი? მურადა. მურადა წყალი, მურადა. ის ბოქ წაი თუ თორე. ილიკო, მილიკო.
ეს ღმერთმა არ გაუმარჯოს ყველა ცუღლუტ და ციგანს. ღმერთო, ილიკო ჩიკოგიძე მანახე ისე გაგუდული, რომ სულც ვერ იბრუნებდეს და ახლომახლოს ჩემს მეტი კაცი არ იყოს მშველელი. რა მოგივიდა ილარიონია? პილპილია თუთუში ბიჭო გარეული. შეგვეციო სავა ოთხი სახარება. ოთხი სახარება გოუწყრა და ილიკოს გოუწყრა ღმერთი. ჩემო ილარიონ ბიძია, შენ გენაცვალე მე. შენის თანა კაცი ერთი არ დადის ამ ქვეყანაზე. მე ძალიან მიყვარხარ შენ. აი, შენ დიდი ცხვირი და კეთილი გული გაქვს. იმიციკო, შენ რომ არიყო ამ ქვეყანაზე, ნანინა და სულ არ მოვალ ამ ქვეყანას, ნანინა და შენ რომ არ მეკულებოდე. ილარიონი ბიძია, შენი ჭირი მე. მოდი უნდა გაკოც. მოდი ბიძია, მოდი. მოდი ბიძია. აბა მე თუ მკითხავს რეალ ავიზია, შენი სანა ბაღანა არ გაჩენილა დუნიაზე. მართალია შენზე უფროსი ვარ 30 წლით, მაგრამ მე რო შენ ხელა ვიყავი, მაშინ ხო ვიყავი შენ ხელა? ხო. ხოლა 30 წლის შემდეგ შენ ხო გახდები ჩემ ხელა? გახდები. ესე იგი ჩვენ შორის გასაზღვრება სურიგა. არაფერი. რა მნიშვნელობა აქვს? ვის მეტი ბანალი და ბურღა აქვს თავზე? არაფერი ჩემო ბიძიკო. ჩვენ მეგობრები ვართ. ცხრა სახარება შეგვეციოს. ცხრა იგი არა, 5 ილარიონ, 5. ასე არა აქვს მნიშვნელობა სურიგა. სამს რომ გადასილდება, ერთია ყველა. ვაი ძმა ბიჭებში და ჩაგრული მე ვარ სიმონა დოლი. ვიდა ჩაგრა ბიჭო შენ? 6 წელია გავიდა. ვინა ძმა ბიჭებში რომ ჩაგრავ ჩემს ვრიგელას? ის მე კაცო. სკოლაში ჩაგრავ ბიჭო? არა. ნავს გადავასხავ და ცეცხლს მივცემ გვევიდან. შენ გენაცვალე. ეგება მასაკლავი ყავს ვინმე? ამ ზაუერის ტყვია მატარებრის რელს ხრიტავს ხომ იცი შენ? მითხარი ვინ ყავს გასახორეთის? დასცხი ილარიონ, მაგის რძულიც არ იყოს. გაიგოს თელმა ქვეყანამ რო აკავარ. ლობიჭებში და ჩაგრული მე ვარ სიმონა დოლიძე. ექვსი ექვსი წელი შემისრულდა არ ვიძინია ლოგიზე. უბედურად ჩემთვის 1911 წელი იმედის ზარღვი გამიღდა. ასი წოწლეს აღარველია. ილარიონ, ილარიონ, გაიღვიძე. ილარიონ, გაიღვიძე. ვინა ბიჭო? გაიღვიძე მეთქი. სტრაჟნიკი ვიდრე დავდგომი ხარ თავზე. აწია ეთა ფიქით. გაგივარდეს და არ მოხდეს ვარა. თუ ავდექი ბუკი ვირი გაგიხდება. ასე ევოლცხეს. გავიული ილარიონ ერთი ნახავა. კურდღელი არ იყოს სადა. შენ მომემზადე მანამდე. სროლის დროს მარცხენა თვალით და ხუჭვარ და გავიხდეს ზურგელა. დაუღებავ მე მურა და დადები ჯერ კურდღელს ამონი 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 ამონი. ვაიშეს პატროს უბედურს. დაუღებავ მე მურა და დადები. ზაღლი კი არა, თხლეი ხარ შენ. იჭმებოდეს მაინც შენი ხორცი დაკლავდა კაც. არა და გაგონი რა კაცო, სადმე ძაღლს დაყეფო ეზერებოდეს. დაუღებავ მე მურა და დადები ჯერ კურდღელს ამონი. მოდი არ გაუშვა ილარიონ. აგერვარ თუ გეშინია. არიკა მურა და გავარდი. ზევიდან მოვარ. შორს ვერ წავიდოდა ვარი. აგერა, მე აქედა დაუხტები. გავარდი მურა და არ გაუშვა ზურიკალა. შენს გაწაბავია ბიჭო. ეს როლე ილარიონ, ეს როლე. ზურიკალა. Why? Murad. Why? Murada. Murada. Why? Shema Murada. Shema mkhed erti. Chumat, chumo mizigaws. Sitsvili. Tkiva Murada. Tkiva.
ძალიან მტკივა. უიატო ხელი არ გამიხმებოდა. თვალები არ დამებსება. რა შენი ბრალია ილარიონ? ნამთვრალები იყავი. თანაც იმ კურდღელმა სულ ახლოს ჩამირბინა. იმას ძაღლის ბედი აღმოაჩნდა. ტყვია აცდა და მე მომხვდა. მერე შენი თოფიც ისეთია, მტერს რო ესროლო მოყვარეს მოხვდება. ასე არ იყოს შენი ძაღლი რომ შემოგაკვდა მაჩზე ნადირობისას? ნუ ტირი ილარიონ, ნუ ტირი. მე შენზე არ ვბრაზო. ისე ეფროსინეს გულიკი გაახარე. შენ რა გითხრა მე? აფსუსი, აფსუსი არა ახლა. ილიკო კაცი იყოს და აი ძაღლი. შევარცხვინე ღმერთო მე შენი სამართალი. ეს რა მომივიდა? მურად მოგეშინია, მურად მოგარჩენ. თუ კაცი ყოფილარ მოგარჩენ, მურად მურად მოგარჩენ. არა ჩემოძამი, ჩემი მორჩენა აღარ იქნება. ისე შენ უნდა გიხაროდეს. სულ ძაღლიანს ვეღარ დაგიძახებე. აბაკი, ჩემი საქმე გათავებულია ჩემო ზურიკო. მე აწი რა მომარჩენს. ტყუილი ყოფილა, ძაღლი კოჭლობით არ მოკვდებაო. ჩემი მურადა გაჩე. ვკვდები ბიჭო. მურად ზურიკელა. ვკვდები ზურიკელა. უძელი. გოუძელი ჩემო მურადა. ცოტა გოუძელ, ძაღლი არ ხარ. ძაღლი არ ხარ, შეგაიგასო? მოკვდა. რატომ ხელებს არ გამიხმობ? მერთო ეს ადამიანებმა. ეს ადამიანებმა. ეტუ! ეტუ მურადა, ჩემი მურადა. დებიან. ომში დაღუპულივით შეიცხადა მურადა. გულშემოყრილი მეზობლები მოცვიდნენ და როდესაც გაიგეს რაში იყო საქმე, ქოქოლა დაგვაყარეს. არ გაიშვა თქვენი არაფერი. ყველაფერში უცნაური და დამთხეული როგორ უნდა იყოს ეს ოჯახიო. გაგონილა ძაღლის ასე შეცხადება? თქვენს და წავიდნენ. პირველი სიყვარული. გამოვარდი. სულ შენი ბრალია რა. ჩემი რა ბრალია, შენ ჯირკივით იყო გაკვეთილზე. გგონია ვერ ვატყობ შეყვარებული რომ ხარ? ვიზე სულელო? მერიზე. მეორე დაღარტქო ექტორე. მე კი არა მთელი კლასი ლაპარაკობს. რა დროს ჩვენი სიყვარულია ბიჭო? რატომ ძმაო? ბებია ჩემი 14 წლის გათხოვილა. მერე შენ რა გინდა ვერ გავიგე? მე რა უნდა მინდოდეს? თუ გინდა ვეტყვი რომ გიყვარს. რომ მიყვარდეს მე თვითონ ვეტყვი. შენ სიყვარულის ახსნა გაკვეთილის მოყოლა ხომ არ გგონია? მერე შენ რომ გაკვეთილის მოყოლა იცი? გააგიჟებ კიდევაც. სიყვარულის დროს წერილი უნდა მისცერო გოგოს. ბიჭო, შენ მიგიწერიაოდეს მე? რამდენიც გინდა? ბიჭო, რომული, შენ ძმა ხარ ჩემი და რაღა დაგიმალო. მიშველე ბიჭო, მიყვარს და რა ვქნა, ჰა? აბა, ახლა დანარჩენი ჩემზე იყოს. ისეთი წერილი დაგიწერო, ვარდი გააფოს, გამოჩნდეს მუნ ბროლი გამომჭვირვალე. მერე შენ ეს წერილი მერის ჩუმად ჩაუდე ჩანთაში. სახლში რომ მივა წაიკითხავს. მერე ბიჭო, ასე დავიწყოთ. აბა მოდი გავიწა. აა ვურცელი. ჩემო უძვირფასესო. ხო. უნეტარესო და სულზე უტკბესო. მეცა ცოტანელა. უნეტარესო და სულზე უტკბესო. ხო. სიყვარული. ეს არის უდიდესი გრძნობა. აა სიყვარული არის უდიდესი გრძნობა. სიყვარული. ჩემო უძვირფასესო. უნეტარესო და სულზე უტკბესო. სიყვარული. ილიკო! რომელი ხარ? ვონღაბარ ილიკო,
ჩემი გუდიანი ბიჭი, შენ თანა? ა, ჩემო ოლღა, მობძანდი, მობძანდი, აგერა, შენი გუდიანი ბიჭი, აგერა. გამარჯობა, ოლღა. გამარჯობა, შენ. შილო. ზურიკო. ხო. შენი ქიმიის მასწავლებელი რახნისა? რა ვიცი მე, იქნება ასე 35-40 წლის. რა შეა საქმე? ა? ცოტა შეკანებული ხომ არა? მაგის მასწავლებელს აბარ ამოვა შემოულნა. უფ, შეკანებული კი არა, ჭკუითა გატენილი. ა? ილარიონ, ნახე ერთი რას მწერს თუ ღმერთ იგდამს. რა ჩვენო ოღა? ა? მი მოგიტანა, ე ოღა? ლადიკო სიხარულიძის გოგორომა მერი იმისთვის გამოუტანებია. ჩებო, უძვირფასესო, უნეტარესო და სულზე უდგმესო. ჰე? სენსერ მაღაზია? ეი, კაცო, კი, შენ ნუ მომიგდები ხო? მას შემდეგ, რაც პირველად დაგინახე, მე ვაღიარე აბსოლუტური ჭეშმარიტება მშვენიერებისა. ესა სადმ სადმ ნახა მაგში ჩვენებულმა. მე გავიგე არსი ჩემი ყოფიერებისა. მე აღგიქვი შენ როგორც აპოთეოსი სულიერი განცდისა და ესთეტიკური შემეცნებისა. დიდი სამყარო ეს ადგილი რაღაცა ვერ გევიგე ხო ის? სიყვარულს რას გოუკეთებოლა? ხო, ხო, ეგაი. იმავნა, სადმოასრო შენი ასეთი შეყვარება ჩემოუღა? რასაც მაგაზური კელა საქმეებზე სკოლაში იბარებენ, ამდენსი არ უჩი შეაყვარა კაც თავი. კი, ნამდვილად ეგრეა. მე მაგიჟებენ შენი თვალები. ოი მე დედა. უი, დაებსოს მაგას თვალები. ამ წამები. მე მაგიჟებ შენი ტანი. დედა, დედა, დედა. გამოხედვა, კლავები, ბროლის კბილები. აქ კი შეშლია ცოტა ოღა. აი ვიცა და ვაყარებ აღარ. რა დრო შენი კბილებია ბიჭო? ფიტები, მარჯნის ტუჩები, წარბები, მოკლედ მთლიანად მაგიჟებ. გაჩერდი, შეურჯულო, გაჩერდი, გამთავდი, გაცი. გაჩერდი, გაჩერდი, აღარ შემიძლია გემოგაცი. რომისად გოვერ, გავს, გოლია. აქ რაღაცა სხვა ამბავია. კი, შენა გითხრა, ოღა. გაგონილა კაცის ასე გაგიჟება? რა, კიდი კაპიცია. რომელი ხარ? კიდი კაპიცია, ოღებებია თქვენთანა? მოდი, შილო, მოდი, აგერარი, ოღა. მოდი, ბები, აგერვა, შილო, აგერვა, აგერი, კაცო. რა წერილი მოვიტანე გოგო ამ სიბერეში სული კინაღა მომხვდა. ოღებებია, მასწავლებელმა რო წერილი გამომატანა, აგერ მოგიტანეთ. აი შემშლია თურმე. ეს წერილი საიდან გაჩნდა, არც კი ვიცი. მოძებო. ა, უყურე შენ. ხოლთ ხვალ გამოცხადდეთ სკოლაში თქვენი შვილიშვილის უმსგავსო საქციელთან დაკავშირებით. მომჭარი თავი ხო? ბები, ჩემი. სადგემებ ჩემი აღმა მეშენ. აი, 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 აი. რაბადერე თუ მომწრა თავი, მომწრა. აა, აა, მომწრა თავი. სიმწიფის ატესტატი. მეზობლებო! ვინმე ვერ გააგონე მეზობლებო? ოღა, რა ხდება? თომშენობა, ოღა. ოღა, რა იყო, კაცო, რა გიხედე გული? დაჯექით, დაჯექით. ახენ დაჯექით. ახენ რა უბედურება მეიტანე კიდე. არაფერი, სიმწიფის ატესტატი მოგიტანე. ა? ესეა? ესა. კარგი მისგდა გული ეს. სწორედ ამ სიმწიფის ატესტატის თაობაზე დაგიდახეთ მეზობლებო. ნახეთ ერთი ღვთის გულისაბი, ნაგი ნამდვილია თუ ისეთია შარშარო მოიტანა კებისი გელი და სხვისი რვა მოშდა. ნახე, ნახე. ბაჭერებიო. ბაჭენე, ბაჭენე მერტი, ნახე აბა ილიკო, ილიკო. ო, შეხედება. მაგისი წყალი არ გამოვა მაგას. ჰა? ე? ე. რასამო? ო, ნამდვილად მაგისია. ჯერ ერთი სიმწიფის ატესტატის ბლანკს მაგი ვერიშოვით. ხო, მაგრამ მეორე. მეორე. ბეჭედი ნამდვილია. ჰა? კი. მესამე? მერემე სამე. ატესტატი მეორე მხრიდან რუსულადა შევსებული და ზაბლონას მოწაფე ამას რუსულად ვერ შევსებ. მერე მე ოქე. ვერ ხედავ. 1-4 რომ ამურებია და სამებითაა გამოტენილი. ვი ვი. ვი ვი. გლახაკო შენ. აშენე. შენ გაიხარე ილიკო, შენ გაიხარე. აშენე, ბაჩენე ილიკო. სიმწიფის ატესტატი. ხო, აბა. აი, თუ წიფია ჯებო ილიკო, მაშინ მე ხვიჭა ყოფილა.
არაუშავს ილარიონ, არაუშავს. ქალაქში რომ პამიდორი მიარ, გაზაღიდათ ფუხესკრებენ, რომ არ დაიჭრიდოს. მე რე გზაში მწიფდება. ალბათ მაგასაც ასე მოუვა. კაი, რადგან ადილია? ხო, კაი. გადავკვირდოთ ახლა რა ქნას, მაგალო. ეი, გამთავაში. სად მოეწყოს? ხო, ხო. რა პროფესია ეძიოს? აბა, აბა. ასე შიშველი გადარეული. ხო, მარწავა ქალაქში. რაღაცა გეგმა ხო უნდა კონდეს? უნდა კონდეს, კი. აგა, თქვი ახლა ბიჭო, რომელ ფაკულტეტზე აპირებს შესვლას? ჩემი შვილიშვილი, ექიმი უნდა გამოვიდეს. დიახ. მოხუცდი აძი, მე მოვლაბადრონობა მინდა და. ოღა. ჰა. რაღა მაინც და მაინც მაგის ხელიდან გინდა, მოკლედ. მე მგონია. ჰა. ისტორიულზე აჯობებს. რატო? აუ. ხო. ისტორიკოსები, რაიკომის მდივნები გამოდიან. არა. არა, ილარიონ ჩემო. ხო. იურისტო მაჯობია. რატო, რატო, ვითომ? რატომ და ხომ ხედავ ჩვენი მოსამართლე დასახლდა კაცი. ჩვენ სოფელში რომ ჩამოვიდა ცალცალი კალოში ერთა. ახლა ტავის პალტოში და რეზინის შეკმებშია გამოჭიმული. აია, აია, მაგა. ორი კალას გულის ამბავი რომ იცი, ოღა. ხა. მაი კაც ვერ დაიჭერს და რა თქვი და. ილარიონ ჩემო. იქნებ ლიტერატურულზე შესული. ლექსის წერა კი ეხერხებოდა და ენაგატლეკილიც კი არის მეტი რა უნდა აკაზე ფოგანსტოს მიზილექსები რამე ისეთი არ არსებობს ახლა პიდაკმი პროფესორი რო გამევიდა რა არ არსებობს ჩემო რომელია მაგი ინსტიტუტი აგერ რილიკოს აქ დათარეულა ოი და იყო კაი ძიცენ საცხად მაინ სადგინდა შეგვიდე შეუპატრონო აღარ იყვი ხომ ხედავ გადმოაგდო თავისი მყრალი ენა და წამლავს ხა თქვი ახლა ვითხარ მე საარტისტოზე მინ. აუ! აბა? დი, თუ დელეფსას თვალები. შენება მრავალწოლიანი გინდა გამოხვია? უყურება. აი, შენს პატრონს. ჩემი აზრით. ჰა. ეკონომიურზე უნდა შევიდეს. აუ, კარგია. მომავალი ცხოვრება ეკონომიურად რომ მოიწოს და მატერიალურადაც უზრუნო ყოფილი იყოს. მართალი ხარ, ეთანხმები რა, ეთანხმები ხო და? აი, მომეწონა. მოამზადე ჩემო ოღა ჩვენი ზურიკო სათბილისოდ. მოდივარ ბებია მოდივარ დურიკო მოდივარ ბებია მოდივარ ილარი ილიო ილარი ილიო ილარი ილიო ილარი ილიო ილარი ილიო ილარი ილიო ილარი ესია ეს შემოდანი მოაშორო, სწორე მოვისროლე ფანჯარაში. რა ქვია ბიჭო შე? ზურიკო. ხო და ჩამოდი ახლა ის, რომ გადაგიძვია ფეხი ფეხზე ბაგრატიონ მუხანსკივი და ნაბავ თვალებს. მაგი ადგილი ჩემოდნისთვისაა გაკეთებული. კი მაგრამ თქვენს ჩემოდანს აღარ ჯობი ვარ. ჰე, ამ ჩემოდანს რომ უყურე ბიჭო, 300 თუმნი საქონელია ში და შე რა გიყრია თავში? ბატონ კადრე ბიძია ცუციტყვას. ბოდიში ბატონო, ბოდიში და ჩამოდი ახლა. ჩემოდანი და დაწკა. თორე იმდას გიწყავ, რუსის ბარაბას რა მარმოხვედრია. არ ჩამოვა? არ ჩამოვალ. ჩემოდანი მეც კი მქონდა სახლში, მაგრამ თბილისში კი არ წამომიღია. რასაა თუ ისი რომ იბედა? შეხელა შვილი მყავს. მე? შენი შვილი რომ ჩამოაგდონ, დაბლა გაგიხარდება? გედგა საბა ფეთზე, აგი ჩემოდა. მე რა მენაღლებ? ჩამეთრიე ბიჭო ძის. არ ჩამოვა. ეს დაბავოჩნი ვაგონი ყველა დაنگრეული რავა. დავსვენდი კაც. აბა ბიჭო რა მე ჩამოვა. აბა ჯერ გული
ფილიას რომ მოუნდა ერთგეს ფილიშიტას ავაგონები ეყო ბატონო აი ჩავრებინა ბატონო აი ჩავრებინა გადახურვა და მერე მეებათ ეს პასპორტი უშველე ბიჭო რამე მე რა უშველო ავიდე და კრამიტი გავასწორო თუ მოაგილესი ენა სამართებელები ჩემამაძახლო მიეჭირე რამე ქვეიდან არ გამოდის არაფერი არავ რა უყო მე ასე არი ვარგებ სანამ ფილტები სანთება არ გაჩვენია ყველას პატარა შევხურდე ეს აბდალი მეგონათა წუით გატენილი არ ყოფილა აი ჭაჭა ჩემგან კარგია ამხანაგებო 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 თქვენ არც ერთი არ ხართ ჩემი ამხანაგი მაგრამ მატარებლი სამბავი ხომ იცი მატარებელი ამეგობრებს ადამიანებს ვინ ვარ ჩვენ საიდან მოვთრეულვართ მე მივლინები და მბრუნდები ჩემო ბატონო მეც მაგი არ მიყვის ან ეს ვინ მიგდი აჰა აბა რა სილანძღები შენ ჩავ დღესე დამატებულო ხომ არ გინდა წაგაცალო თავის დახაპული მაცადე საფერზელოს ხო რა ამოღებული ხანჯალი ვით ათამაშდებ შენ ვერ მეშინია ოდა იმას გეუბნებოდი იცნო იცნო ის დაკარგვი ხარ ვინ დაგეძებ სხვა დროს ისერი გიტეხიათ მაგრამ ამაშია მატარებლის ზალა შეგვაერთ შეგვახმათ კვილა აგვამეგობრა და აგვამოყრა გამარჯოს გამარჯოს აბა მატარებელს გამარჯოს მატარებელს საოცარია მართლაც გამარჯოს მატარებელს გამარჯოს მე ამხანაგებო პირველად ვზივარ მატარებელში სპეციალი კაცი ყოფილა ამოსulis წინ ილიკო და ილარიონი სულ მაფრთხილებ 1000 ჯიბგირი და ვიგინდა რა შეხვდება მატარებელში და თავი არ გეიფუჭო არ ყოფილა მაგი მართალ აგერომ კაციზის რა ქვია ბიძია თქვენ? ამბაკო. ხო. ამბაკო. ამბაკო რო დევინახე პირველად ვიფიქრე. ვინ აგდია მაგი? საიდან მოთრეულა და საით მიეთრევა მეთქი? თქვენ რა ქვიათ ბიძია? მე ანტიფოკი ქვიან და გეყოფ ახლა კლეკინი. დალიე და დაეგდე. ხო. ანტიფოკი გიჟი მეგონა ერთხელ. ახლა? თუ. ახლა რა? ახლა მატარებელმა დაგვამოყრა და გამომარჯოს მატარებელს. ყველაზე რომ სიცოცხლე გაჩნდა პირველად მაიმუნმა რომ ლაპარაკი დაიწყო და ღმერთმა რომ ადამიანი უწოდა და ხელის ჩამორთმევა ასწავლა პირველი სიტყვა იმ მაიმუნებმა ერთმანეთს გამარჯობა უთხრეს მერე გაიკაფა ტყე აშენდა სახლი გაკეთდა მატარებელი ჩავჯექი ჩვენ შიგ უთხარით ერთმანეთს გამარჯობა და ხოდა ტკბილი სალამი ნუ მოგიშალოს ღმერთმა კარგი საღებზე ლოა შენ ნუ მომიკდე სალამი რა კაცო ის რომ დაამადგო კაც. აბა. მე მყავს ერთი ამხანაგი. ერთად ვსწავლობდით უნივერსიტეტში. თქვენ რომელი სოფლიდან ხართ ბატონო? ნიგოითი და ხო და იმას გეუბნებოდით კაცო რომ ესე იგი მე მყავს მეგობარი ამხანაგო. ხომ ხედავ რომ ერთი ციკა გვაქვს. ე ვიცით ახლა ჩვენ მაგი ამბავი რომ არ გესალმება ის ვიღაცა. ხო და დალი ახლა თუ კაცი ხარ. გამარჯობა თქვენი არა ტირა ვაშკაცი რამდენი გადაგა 80 20-ა თუ გინდა ხაზე დავიფიცები ამას არა უტირები ვარ თვალს ჩამივარდა რაღაც ამხანაგებო ამხანაგებო წეღან თქვი რომ ღმერთმა გაგვაჩინა მეთქი მაგრამ ყვილია მაი უმრავლესობა მშობლების გაჩენილები ვართ ჩვენ რომ მშობლებს არ გავეჩინეთ იგი პრავადნიკი დღეს ამდენ ფულს ვერ მოაგროვებდა. ჩვენ რომ შობლებს არ გავეჩინეთ, ვერც ამარახს დავლევდით და араყი რომ არ გამოგეხადა ამ შობლების სადღეგრძელოს ვერ დავლევდით. მე არ მეგულება კაცი რომ დათრება და შობლები არ გაახსენდება. მე რო დავთრები არაფერი არ. კიდევ კარგი, ბიჭო, კიდევ კარგი მაგი რომ გახსოვს. ყველა და რა შევჭი ფიზიკა მინდა ჩემი თავი გაგაცნო ამბაკო ვიზია მე ხარ შე მე ზურიკელა ვაშალოთ არი კაი გაქვს და არ ყისვას მაგარი ცოდნია ჩემო ვიზია მარა ვიზი შვილი ხარ შე მე
Olga, bebia çemiz şüli var mı? Kide? İlikosi da İlarionis. Kide? Medi arabis. Sami katsi şüli var mı? Me simgera minda biziya. Magistris midi xamene tbilishi. Ager vimgerot biziya da sanam gviani araris chamodi matareblita. Tbilishi sasavlevlat bebi var mı? Ne, simtipis atestativ. Şen gaha. Araka. Şey raici simtipis atestativ. Rar. Kaumarjus avlas. Şen biasa khas, şemo biziya, kargi biçi. Nago. Mero miqure bager. Gamaykhede bijo. Hm. Ravasulile bitizini. Miqure? Giqurep. Oda miqure. Me ambako gordeladze. Мец сасавлеблат мивдивар თბილისში. ახლა შენი წვი რა დროს შენისწავლაო? არ მითხრა. იმიტომ რომ თბილისში მსხლის გასაყიდად მივდივარ. შენი წი მე ვიდა? არიც. نيكოლოზე რომ გადმოაგდეს ტახტიდან. ო, نيكოლოზე რომ გადმოაგდეს ტახტიდან, შენ ხელა ვიღარ. მადა მეგონა რომ ტახტზე იჯდა და მოკიდეს ფეხებში ხელი და ჩამოათრიეს ზირს. ასე მეგონა მას. იმიტომ რომ ა თუ მიხვდები რატო? ნა ვიზი. შტერი იყავი და იმიტომ. შტერი მამაშენია. ხო. უსწავლელი ვიყავი და იმიტომ. აჰა. მე არაფერი არ მისწავლია. მაგრამ შულები მყავს ნასწავლი. ომი რომ არ ყოფილიყო, იცი ვინ ვიქნებოდი? გაუმარჯოს სწავლას. გაუმარჯოს. ილარიონ ბიძია, გაუმარჯოს. ამბაკო გქვია მე? ილიკო ქვიშ. ამბაკო. გეუბნები, ილიკო ქვია. მაგრამ ეს მეორე თვალი როდის ამოგივიდა? ბიძია, დამიგდე ყური. ამბაკო ვარ მე და შენ ენას მოუკელი. მოდი ილარიონ, ბიძია უნდა გაკოცო. ჯანდაბა, შენი თავი ვიქნები ილარიონი, მაგრამ თუ გეღისა გამოფხიზლება ამბაკო დამიძახე. გახსოვს. Ilari, Murad'a roşem uga kuda. Mağsız, bizi ya, var mağsız. Rahat kuy, maşin, gaksız. Ama, rahat kuy, bizi ya, mitkari, ho. Rahat da, nutiri, bicho, zurik elav, gaksız. Ki, mağsız, ki, ki. Mere, şensro tirodi. Tirodi? Ho, bizi ya, ki, tirodi. İlikos tutuni, ilikos tutuni tu gaksız. Avar mahsus bijo. Gadasarevi tutuni aqs ilikos. Ara, ara. Pilpiliani tutuni, pilpiliani. Ki, rogor ara, pilpiliani tskonda. Shekho, itsi. Iliko da shen kveqanas mirchevni khart. Nevar, itsi. Shen zalyan gviqvar khar. Shen gvrives. Daizine akhla bizia, daizine. Bebias zinavs akh. Ara. Ar zinavs. შენზე ფიქრობს? გადააზინებს იმას ახლა ბიძია. შენზე ფიქრობს, აბა რა? გადააზინებს ბებია. მოდი არ ბებია. ბიჭო! სამები ხარ ურიგელა ბიჭო, ბიჭო! თქვენ მოისმინეთ ინსცენირებული ფრაგმენტები ნოდარ დუმბაძის რომანიდან მე ბებია ილიკო და ილარიონი. მონაწილეობდნენ: ზაზა ლებანიძე, ლევან ბერიკაშვილი, სურაბ ცინცკილაძე, ლაშა ამბიძე, ანდრია ვაჭრიძე, კახა გოგიძე, სოსო ხაიმენტეშაშვილი, საბა ასლამაზიშვილი,
პატა ბაბლუვანი, გიორგი ნიკაძე, ბაჩი ვარიშვილი, ლადო ვაშაკიძე. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია. რადიო სპექტაკლი მუსიკალურად გააფორმა და სიმღერები შეასრულა დავით ცინცაძე. საქართველოს რადიო 2016 წელი.